ჩვენი სტუმარი გახლავთ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი. დილომშვიდობის ამამაო, დაგლოცეთ. ისევ დაგლოცოთ, გილოცავთ დღევანდელ დღეს. თქვენს გილოცავთ და დიდი მადლობა, რომ ამ უმნიშვნელოვანეს თემაზე ჩვენთან სასაუბროდ მობრძანდით. ჩვენ საუბრობთ წმინდა ნინოს ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. მოციქულთა სწორი ნინო წმინდანთა იმ რიგებს მიეკუთვნება, რომელთა შესახებაც არა მხოლოდ რელიგიურმა საზოგადოებამ, არამედ სრულიად ერმა და ბერმა იცის, იმდენად მნიშვნელოვანი ფიგურაა, ასე რომ ვთქვათ, ის ჩვენი ქვეყნისთვის. რომ ვისაუბროთ დასაწყისში, როგორ მიიღო წმინდა ნინომ გადაწყვეტილება, რომ წამოსულიყო წარმართულ ქვეყანაში, არასრულწლოვანი, რომელმაც არ იცოდა ჩვენი ქვეყნის არც ხასიათი, არც ბუნება, არც კლიმატი, არაფერი და არასრულწლოვანი. გოგო მოდის ასეთ ქვეყანაში მარტო სრულიად. მადლობა კითხვისთვის. ძირითადად თუ ჩვენ დავაკვირდებით მისი ცხოვრების სულიერი ნაბიჯები რამ გამსჭვალა, ეს არის ქრისტეს სიტყვები. არა მარტო მისი, არამედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის. ძალიან საინტერესოა, როდესაც უფალი ამბობს, რომელსა უნდა ეს პირველ ყოფა იყოს ყოველთა მონა. ესე იგი, თუ ახალ ქართული თარგმანით ვიტყვით, ვისაც უნდა პირველობა, პირველი ვერ იქნება. არამედ შეიძლება იყოს უკანა რიგებში. და რა თქმა უნდა, ქრისტიანული სულისკვეთების მქონე ადამიანს ესეთი გაბატონების სურვილი, მთავრობის მოყვარეობის სული არ აქვს, ან თუ გვაქვს, ამას ვერ ვზვით ჩვენ თავში. წმინდა ნინოს შემთხვევაში და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შემთხვევაში ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან ეს პირდაპირ ვერბალურად გამოვლინდა, შეიძლება ითქვას, და მან მისი ნებელობა ამგვარად გამოთქვა და იგივე სულიერი გზა ფაქტიურად გაიარა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კვალობაზე წმინდა ნინომ. ეხლა რაზე არის საუბარი, დავაკონკრეტებ. როდესაც საღვთაუწყება მთავარანგელოზი გაბრიელისაგან ეუწყება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, ის ამბობს: აჰა, მხევალი უფლის, ანუ აჰა, უფლის მსახური ქალი. მხევალი ამას ნიშნავს. და ისინი საკუთარ თავს მოიაზრებდნენ როგორც უფლის მსახურებად. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა მოიაზრა საკუთარი თავი უფლის მხევლად და გახდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ანუ დედა ღვთისა, და იგივე დამოკიდებულება, იგივე სულისკვეთება აქვს წმინდა ნინოს და ხდება მოციქულთა სწორი. და ორივე შემთხვევაში არის აქ ქალი დომინანტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მისია და ღვაწლი აღესრულება მათ მიერ. და თუ ჩვენ დავაკვირდებით წმინდა ნინო შემთხვევითად არ მოდის საქართველოში, მოდის იმის გამო, რომ უნდა მოსულიყო ქალი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, და რადგან ის ვერ მოდის, მოდის მეორე ქალი წმინდა ნინო. და ძალიან მნიშვნელოვანია ის მომენტიც, რომ ასაკი, მისი ასაკი არის ძალიან გასათვალისწინებელი. რამდენად ძლიერად აქვს წმინდა ნინოს რწმენა იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ წმინდა გიორგი მისი ნათესავი იყო და მანახა როგორ სასტიკად ქრისტიანობისთვის ეწამა. აი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, როგორ ბედავს ის და მაინც როგორ იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ სრულად მიენდოს ღვთისმშობელს და ღმერთს და წამოვიდეს მარტო უცხო ქვეყანაში. ძალიან საინტერესო კითხვა არის. აი, ეს გამბედაობა, სულიერი ნაბიჯები საიდან მომდინარეობს? რა არის ამ ძალის საყრდენი? ხო შეიძლება გასცეს კითხვა, რამ განაპირობა წმინდა გიორგის შემთხვევაში, წმინდა ნინოს შემთხვევაში, ზოგადად წმინდანების შემთხვევაში, თან აი ესეთ ახალგაზრდა ასაკში, ახალგაზრდობის პერიოდში, როდესაც წმინდა ბარბარეს შემთხვევაში, როდესაც უნდა დაეწყოთ ცხოვრება, როდესაც უნდა აეწყოთ კარიერა, როდესაც მათ თვალწინ იყო ამასოფლის მიზნები და ასევე ყველაფერი, ასე ვთქვათ, იყო დალაგებული. და აი ამ ყოფაში შემოდის ვიწრო გზა, რასაც ქრისტიან ამბობს, რომელიც არის უღელი, მაგრამ მისი უღელი არის მსუბუქი. და აი ამ უღელს ირჩევენ ისინი. რატომ ირჩევენ ამ ყოველივეს? მე ერთ პატარა გადახვევას გავაკეთებ, რომ საღვთო ძალმოსილება და საღვთო მოქმედება წარმოჩინდეს აი ამ მიმართულებით. წმინდა კირილე იერუსალიმელი გვაწვდის ესეთ სწავლებას სულიწმინდის სწავლების შესახებ. და ვიდრე იგი ღრმა საღვთისმეტყველო განხილვას შეეხებოდა, წინა სიტყვაობაში ერთგვარად ეხება ყოფით მაგალითებს და ამბობს, რომ აი წარმოვიდგინოთ, ყოვლითურთ მრთელი ასაკობრივად, ესე იგი გონებრივად, ანატომიურად ჯანსაღი ჭაბუკი, რომელიც გადაწყვეტს ქალწულებით ცხოვრებას, ანუ პატიოსნებას, ღვთისადმი ერთგულებას და ამგვარ მიმართულებას ირჩევს, მიუხედავად იმისა, რომ შეუძლია ესე არ გააკეთოს. და ის პასუხობს, რომ თუ თქვენ გაინტერესებთ სად ვლინდება
მოქმედება სული წმინდის არის სწორედ აი ამ გადაწყვეტილებაში. ვინ შთა და მე რიტორიკულ კითხვას აჟღერებს, რომ ვინ შთააგონა მას ამგვარი ქალწულება, ვინ დამოძღვრა იგი და ვინ ურჩია, რომ ამგვარი გზა აერჩია, რა თქმა უნდა, სული წმინდის მადლმა. და ამბობს, რომ სული წმინდის მადლის განივთება ყოველ პატიოსან ადამიანში და მათ ცხოვრებაში არის ამგვარი ცხოვრების წესი. იგივეა წმინდა ნინოსთან მიმართებაშიც. როდესაც ქრისტე არის მასთან, ანუ როდესაც იგი ქრისტეს იცნობს და ემოწაფება, მის ცხოვრებაში აღსრულდება სიტყვები ფსალმუნისა: უფლისადმი როდესაც აქვს ადამიანს მინდობა, ვისა მეშინოდეს. აი ამ სიტყვებს ამბობს მე ფსალმუნე. და აქაც იგივეა, მიუხედავად მისი ასაკის სიმცირისა, იგი არასრულწლოვანი შემოდის, უცხო ქვეყანაში მიდის, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, და აბსოლუტურად სხვა გარემოში. და იმ დროისათვის რიფსიმე და გაიანე ჯერ კიდევ თანა მგზავრები არ არიან, არც კი იცის ისინი შეხვდებიან თუ არა მას, და მოდის უცხო ქვეყანაში, იმიტომ რომ იგი არის ქრისტესთან და ქრისტე ანუგეშებს მას. მამა იაკობ, როგორი გარემო ხდება უკვე როდესაც საქართველოში შემობრძანდება? ჩვენ ვიცით, რომ ჯავახეთიდან შემოვიდა წმინდა ნინო და წემსებს როგორ ეკითხება მცხეთის გზას, როგორ მოდის საბოლოოდ მცხეთაში. მიუხედავად იმისა, რომ პირველ საუკუნეში იქადაგეს საქართველოში ქრისტიანობა, ამ პერიოდში ისევ წარმართული ქვეყანა ვართ. როგორ მიიღეს წმინდა ნინო? მნიშვნელოვანია ისიც, რომ რამ განაპირობა მისი ამგვარი გადაწყვეტილება. ანუ უშუალოდ ისტორიული ფაქტორი რა იყო, როდესაც მან ეს სურვილი გამოთქვა და არა მარტო გამოთქვა, არამედ აღასრულა კიდევაც. ჩვენ ვიცით, რომ მისი აღმზრდელი არის სარა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი გამორჩეული პიროვნება არის, თავად მისი სახელიც, თავად მისი ცხოვრების წესი, მისი განათლება, მის მიერ დამოძრული წმინდა ნინო თუ რა ნაბიჯებს დგამს, ეს ძალიან ყურადსაღები და მნიშვნელოვანია. სახელი არის მამა მთავარი აბრაამის მეუღლის და მისი ცხოვრებაც გამორჩეულია და მისგან გებულობს, რომ არის ქვეყანა, სადაც არის დავანებული უფლის კვართი და უფლის სიყვარულიდან გამომდინარე მას აქვს სურვილი, რომ აი ამ სიწმინდეს მიახლოს იგი. და ერთ-ერთი განსვენების დროს, ანუ ერთ-ერთი ძილადყოფნის დროს შეიძლება ითქვას, ანუ როდესაც იგი სიზმრისეულ ჩვენებას ნახავს, ერთ-ერთი რედაქციის თანახმად უფლის ანგელოზი, მეორე რედაქციის თანახმად თავად ქრისტე განეცხადება მას და აუწყებს, რომ სწორედ აი ამ ადგილზე უნდა იგი წავიდეს სამოღვაწეოდ. და მნიშვნელოვანია ის, რომ უნდა წასულიყო ყველა წმინდა ღვთისმშობელი. ანუ როგორც უკვე ვთქვით, ერთი ქალი ჩანაცვლა მეორე ქალმა, ოღონდ ეს ორივე ქალი გამორჩეულია იმით, რომ საკუთარ თავს განიგულებს ეს ორივე ადამიანი როგორც მხევალს და არა როგორც დაუშვათ რაღაც წარმოჩენილ და დაწინაურებულ ადამიანს. და აი ეს სიმდაბლე არის განმაპირობებელი იმისა, რომ ისინი ხდებიან აი ამ დიდი ღვაწლის მწვირთველნი. რაც შეეხება წამოსვლას, რა თქმა უნდა, ის როდესაც უკვე აქამდე მოდის, ძალიან დიდი გზა განვლო მან, იქ სომხეთშიც შეჩერდა, იქამდე ეფესოში გაიცნო მან მისი თანამგზავრები, როგორც უკვე ვთქვი, და ისინი მოწამეობრივად აღესრულნენ სასომხეთში. მას შეეძლო გზა აღარ გაიგრძელებინა. როდესაც მის სიცოცხლეს ეხება საფრთხე და მისი მეგობრები უკვე ხელყოფილნი არიან და ასე ვთქვათ, ცოცხლები აღარ არიან, შეიძლება დაბრკოლებული იყო და უკან დაბრუნებული იყო, მაგრამ აი ეს მტკიცე სარწმუნოება და ცოცხალი სარწმუნოება, აი როდესაც ყოველ წამიერი განცდა არის ქრისტეს მყოფობისა, მისი ნუგეშისა და ასე ვთქვათ, განისტის ადამიანი ყოველივე ამას, რა თქმა უნდა, ამის ნაყოფი არის ის, რომ აქამდე მოვიდა. მწყემსები, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა მწყემსების დახასიათება, როგორ ახასიათებენ საქართველოს, თუ რა დამოკიდებულება აქვთ მათ ჩვენი სარწმუნოებისადმი, ჩვენი მეფეებისადმი. და უკვირს ისიც, რომ არის სხვა კლიმატი, არის გაზაფხული და მთებზე ჯერ კიდევ თოვლია. და როდესაც იგი მიახლება უკვე აღმოსავლეთ საქართველოს და რუისში მოდის, საინტერესოა ის, რომ რუისში ნახა წარმართული დღესასწაული, სადაც არის ძალიან დიდი სიმრავლე საზოგადოებისა, ლხინი და მსახურები, აი ამ კერპსახურებისა, ანუ ქურმებიც ჩართულები არიან, რა თქმა უნდა, მსახურებაში. და არა მარტო ქურმები და საზოგადოება, არამედ მეფე მირიანი და დედოფალი ნანა. აი ამ მეფის და პირველი პირის ჩართულობა ალბათ
ძალიან წამახალისებელი იქნებოდა იმ დროისათვის წარმართობისა და ამის შემდეგ უკვე ეს ადამიანთა ჯგუფი მიემართება მცხეთისაკენ და მათ გაყვება იგი ამით ამ გზით მიდის იგი უფლის კვართან და მე უკვე ვიცით როგორ ვითარდება ყოველივე. აი საინტერესო მიუხედავთ იმისა რომ ჩვენ გადასაწყისში საუბრისნით რომ წმინდა ნინოს შესახებ ასე თუ ისე ყველა იცის მაინც კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ რა იყო მისი ვერ დავარქმევდი მთავარს, მაგრამ ყველაზე ესეთი ნაბიჯები, რამაც საბოლოოდ მიგვიყვანა გაქრისტიანებამდე. მცხეთაში ჩვენ ვიცით, რომ იგი აბიათარა მღვდელს იცნობს და ასევე მის ქალიშვილს და მათთან ურთიერთობის შედეგად მან იქადაგა ქრისტე და არამარტო მღვდელი აბიათარი და მისი ქალიშვილი, არამედ 50-მდე ადამიანი ებრაელი ადამიანი მოექცევა ქრისტიანულ სარწმუნოებას. ასევე ჩვენ ვიცით, რომ მისი მამაც გამოირჩეოდა აი ამ ქადაგებლობით, იმიტომ რომ 10 საერისთავო მოაქცია მან, როდესაც იგი დაწინაურებული მხედართავარი იყო, მივლინებული იქნა ერთ-ერთ ადგილზე და იქაც წარმატებული სამხედრო სპეცოპერაცია იქნა შეიძლება ითქვას თანამედროვენით ჩატარებული მის მიერ, ამის მიერ დაწინაურდა და გამარჯვებული მხედართ მთავარი ამავდროულად არის ქადაგებელი ქრისტიანობის და როგორც უკვე ვთქვით ძალიან ბევრი ადამიანი მოაქცია მანაც. ეს სულისკვეთება იმემკვიდრება მან მამისგან. არის უწყება რომ არამარტო აღმოსავლეთ საქართველოში, არამარტო დავუშვათ კახეთში და სხვა მიმდებარე რეგიონებში, არამედ დასავლეთ საქართველოშიც კი ქადაგა მან და მნიშვნელოვანია ის რომ მისი სიტყვა არის იმდენად მადლმოსილი და ცოცხალი, რომ მეფე და დედოფალი ინტერესდება ამით. არამარტო ინტერესდება, არამედ მოექცევიან კიდევაც. და სახელმწიფო მნიშვნელობა მიენიჭა ქრისტიანობას. შეიძლება ითქვას, რომ არამარტო დაუშვათ სულიერი სისუსტე საზოგადოებისა იყო იმის მიზეზი, რომ პირველი საუკუნის შემდეგ მეოთხე საუკუნემდე ისეთი მყარი ასე ვთქვათ, ერთგულება ქრისტესადმი ჩვენ ვერ გამოიჩინეთ. არამედ მთავართანებაც იყო მოუძლურებული. როდესაც მეფე და დედოფალი ჩართულია წარმართულ დღესასწაულში, მეფე არის ყოვლითურთ სახე ერისათვის, არამარტო სულიერად, არამედ არამარტო პოლიტიკური მიმართები და საერო საქმით, არამედ სულიერადაც. და რადგან არისო ხელისუფალთა ნება, შეიძლება ითქვას, ამიტომაც არ იყო მაგალითი და ერიც მოუძლურდა და აი ეს მოციქულთა ქადაგება იქნა ასე ვთქვათ გარკვეულ ადგილებში დავიწყებული. როგორც კი ამას სახელმწიფო მნიშვნელობა ენიჭება, როგორც კი ხელისუფალი მოექცევა ასე ვთქვათ, ანუ მეფე მირიანი თხოთის მთაზე ნადირობისას იმწამსვე ასე ვთქვათ ხორციელი და სულიერი სიმტკიცე ემატება ჩვენ სარწმუნოებას და ვიდრე დევანდელ დღემდე მოდის ჩვენთან ამგვარი შეურყვნელობით და შეურყეველი მდგომარეობით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შეიძლება სავლესა და მირიან შორის გავალოთ პარალელი. ჩვენ ვიცით მოციქული სავლე ტარსელი, რომელიც ამგვარ მსგავს სიბრმავეს განიცდის. ეს სიბრმავე არის იმ პიროვნებისათვის კონკრეტულად, იმიტომ რომ მზე ზოგადად არ დაბნელებულა. სხვა ადამიანები ხედავენ, მაგრამ სავლე ვერ ხედავს. სხვა ადამიანები ხედავენ, მაგრამ მირიანი ვერ ხედავს. და ეს არის ერთგვარი საგონებელი ბუნებრივია მეფისათვის. იგი ფიქრდება ამ განსაცდელის დროს, იგი ეძებს გამოსავალს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ სულიერ გამოსავალს ეძებს და არამარტო იმის გამო, რომ დაუშვათ მისი თვალი ახელილიყო, არამედ იმის გამო, რომ წმინდა ნინოს ძალმოსილება, ქადაგება და პატიოსნება იყო მისთვის სამაგალითო, შესაძლოა ამ განსაცდელამდე იგი ფიქრობდა ამ მის ძალმოსილებაზე, თუ ვინ მიანიჭა პატარა გოგოს ამგვარი ძალმოსილება. შეიძლება მის გულში განსაცდელამდე იყო რაღაც ძვრები, როგორც ყველა ადამიანის ცხოვრებაში, მაგრამ მან მყარი გადაწყვეტილება ჯერ კიდევ ვერ მიიღო. და აი ეს განსაცდელი იყო ბოლო ბიძგი იმისა, რომ მას მიემართა ნინოს ღმერთისათვის, რომელიც არის ნაკლულევანთა მკურნალი და აღმავსებელი. ამიტომაც მან აი ეს კურნება მიიღო უშუალოდ ქრისტესაგან და წმინდა ნინოს მიერ ქადაგებული ქრისტე
არის მისი კონკრეტული მოძღვარი, ანუ ემოწაფება მას და ხდება აღიარება საყოველთაოდ მეფის მიერ და ასევე საზოგადოების მიერ. მამა იაკობ, ვიდრე ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებდეთ, მინდა ოდნავ გადახვევა გავუკეთოთ, აი თქვენ ახსენეთ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. რამდენად მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და მაშინ რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ ვიცით, რომ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებამ გარკვეული ორიენტაცია მისცა ქვეყანას. რატომ იყო ასეთი მნიშვნელოვანი იმ პერიოდში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება? რა მოგვიტანა ამან დღეს ჩვენ? ძალიან საინტერესო კითხვა და თუ უფრო ასე ვთქვათ, შორიდან ვეცდებით ამ კითხვაზე პასუხის გაცემას, ისრაელიანთა ისტორია არის საღვთო ისტორია და არის ასევე კონკრეტული ერის ისტორია, რომლითაც ჩვენ ძალიან ბევრი რამ ისწავლა შეგვიძლია, იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს წმინდა წერილთან დაკავშირებით, რომელშიც ასევე ზოგადად ბიბლია მოიაზრება ძველი და ახალი აღთქმა, და პავლე მოციქული ამბობს ამგვარ სიტყვებს: ყოველი რაიცა დაიწერა ჩვენ და სამოძღვრებლად დაიწერა. ანუ ჩვენთვის ეს სამაგალითოა და აი ამ მაგალითით ჩვენ ვიქნებით გახარებულნი და ნუგეშინისცემულნი, ანუ არ ვიქნებით დაბნეულები. ყოველივე ჩვენ და სამოძღვრებლად დაიწერა, რაითა ნუგეშინისცემა გვაქონდეს წიგნ თაკან, სწორედ ამ სიტყვებს ამბობს იგი. და კონკრეტულ მაგალითს თუ შევეხებით, იყო მართალია პრიმიტიული შეხედულება, მაგრამ ამაში არის ერთგვარი რელიგიური ჯანსაღი რაციონი. ეხლა რა იგულისხმება ამაში? როდესაც ისრაელი ერი ერკინება, ანუ ებრძოლება რომელიმე ერს, აქ არ არის დაუშვად სამხედრო სტრატეგიული გადანაწილება და აი ამ სტრატეგიული გადანაწილების კვალობაზე დაუშვად უპირატესობის მოპოვება მოაზრებულ ისრაელიანთა მხრიდან. და რატო? ამას თავად მეფსალმუნი ამბობს: ესენი ეტლებითა და ჰუნებითა, ხოლო ჩვენ სახელითა უფლისათა. ესე იგი, ისინი მოდიან მსრგვალი მახვილებით, ჰუნი არის ძველქართულად ცხენი, აღჭურვილი ეტლით, აკაზმულობით, ანუ უკიდურესად განვითარებული სამხედრო მობილიზებით გვიპირისპირდებიან ჩვენ, ხოლო ჩვენ უპირისპირდებით რითი? უპირისპირდებით სახელი უფლის სახელით. როდესაც ერი ერზე იმარჯვებდა, აი მაგალითად ბაბილონი დამარცხდა ისრაელთან, ეს ნიშნავდა რას ძველ ანტიკურ პერიოდში, ანუ ძველ აღთქმისეულ სინამდვილეში? რომ ბაბილონის ღმერთი დამარცხდა ისრაელის ღმერთთან. ანუ ღმერთების ბრძოლად იქნა ეს მოაზრებული იმდროინდელ სინამდვილეში და ცაბაოთ უფალი, ანუ ელშადაი, ყოლაძლიერი ღმერთი, ნიშნავს იმას, რომ ისრაელიანთა ღმერთი არის ღმერთი, რომელიც ყველა ღმერთზე იმარჯვებს. ყველა ღმერთის ეტლი და ფარი შეიმუსრა მის მიერ, მისი საღვთო ძალმოსილებით. და ამიტომაც მე სამხედრო ტერმინებით მიმართავენ, შეიძლება ითქვას, ღმერთს, აი ყოვლადძლიერი ღმერთი, და ისრაელი ერი აი ამ ძლევამოსილი სამხედრო სულების შემდეგ ამბობს ამგვარ თვისებას, რომ ჩვენი ღმერთი არის ადონაი ნისი. რა არის ადონაი ნისი? ადონაი ნისი არის საბაოთ უფალი, ანუ ყოლაძლიერი ღმერთი, და ადონაი ნისი ნიშნავს უფალი ჩემი ალამია. ესე იგი, როგორც სამხედრო მნიშვნელობა აქვს ალამს, რომელიც წინ მიგვიძღვის და ამარცხებს მტერს, ამგვარი ალმის მსგავსად მიგვიძღოდა ჩვენ ღმერთი ბრძოლების დროს და ამარცხებდა მტერს. ყოველთვის ბრძოლასთან არის გაიგივებული ისრაელიანთა ღმერთი და რა თქმა უნდა, სახელმწიფო მნიშვნელობა შეიძლება აქედან გამომდინარე ისრაელიანთა წინაშე, იმიტომ რომ სამხედრო თავდაცვის გარანტორი ისრაელი ერისათვის არის ღმერთი და რა თქმა უნდა სახელმწიფო მნიშვნელობა აქვს მას. აქედან გამომდინარე ყველა სხვა ერმა იმემკვიდრეო აი ეს სულისკვეთება, და მათ შორის ქართველმა ხალხმაც და ერთ-ერთი მოტივაცია, რამაც აი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა, ანუ ესე იგი გარანტიის მნიშვნელობა შეიძინა, როდესაც მე ვარ ღმერთთან, მე ვარ უძლეველი, როდესაც ღმერთია ჩემთან, მე ვარ ძლიერი, და როდესაც მე ვარ ძლიერი, ჩემი სახელმწიფო არის შეურყეველი. და ის პრინციპი, რომ ესენი ეტლებითა და ესენი ჰუნებითა ჩვენ სახელითა უფლისათა, მოქმედებს ყველა ქვეყანაში, რომელიც არის საზეპურო და რომელიც არის უფლის, ანუ რომელიც არის სახელმწიფო რელიგია. დიდი მადლობა. და მამა იაკობ, ძალიან მნიშვნელოვანი ასევე წმინდა ნინოს ცხოვრებიდან ის ფაქტი, რომ მას ჰქონდა მისია, როდესაც საქართველოში მოდიოდა, მან შეასრულა ეს მისია ზედმიწევნით, კარგად გააქრისტიანა ჩვენი ერი, მივიღეთ ჩვენ სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადეთ ქრისტიანობა და ამით დასრულდა წმინდა ნინოს მისია, მაგრამ ის არ ტოვებს საქართველოს და სიცოცხლის ბოლომდე რჩება ჩვენთან. აი საინტერესო რა არის ამის მიზეზი?
მას სურდა რომ უფლის კვარცთან დარჩენილიყო და ამიტომ დარჩა თუ აი საინტერესო რატომ ირჩევს ის საქართველოს ძალიან საინტერესო საბოლოო ქვეყნად ჩვენ ვიცით რომ წარვედით და მოიმოწაფენით ყოველნი წარმართნი და ნათელსემდით მათ სახელითა მამისათა დაზისათა დასულისა წმინდისათა უფალი აუწყებს მოციქულებს და ყველა მოციქულთა სწორს არა მარტო წმინდა ნინო საქართველოს ამ ნიშნით არის გამორჩეული. არა მარტო წმინდა ნინო, არამედ წმინდა მოციქული სიმონ კანანელიც რჩება საქართველოში, კერძოდ აფხაზეთში და იგი მთელი ცხოვრების განმავლობაში ქადაგებს და არტოვებს საქართველოს, მოღვაწეობს, მრავალ სასწაულს აღასრულებს, განამტკიცებს კონკრეტულად აფხაზეთს და მიმდებარე რეგიონებს. Da მოწამებულად აღესრულება აფხაზეთში ანუ საქართველოში. წმინდა ნინოც ამგვარად მოღვაწეობს და განსაკუთრებული და გამორჩეული წმინდა ნინოს ცხოვრებაში არის ისიც, რომ წმინდა ნინო არის მოციქულთა სწორი ქალი, რომელიც ძალიან იშვიათია. თავისი ღვაწლით, იმიტომ რომ უმეტესწილად მამაკაცებმა იტვირთა ეს ტვირთი, მაგრამ წმინდა ნინოს მოღვაწეობა მისი საქართველოში დარჩენა და ძალიან ბევრი რამ მეტყველებს პავლე მოციქულის სიტყვებზე. პავლე მოციქულის მიერ ნაქადაგები ქრისტე და ქრისტიანობა და ქრისტიანული მსოფლმხედველობა აღსულდა მის ცხოვრებაში, რომელიც ამბობს არ არსებობს არც მამაკაცობა, არც დედაკაცობა, არც წარმართობა, არც ურიაობა, ანუ არანაირი ნიშნით განსხვავება ქრისტიანობაში, კერძოდ მართლმადიდებლობაში არ არის, არც კანისფერით, არც აღსარებლობით, არც სქესით და ყველაზე დიდი ჰუმანიზმის ქადაგებელი არის ქრისტიანობა, რომელიც არავის არ განასხვავებს თავიანთი შესაძლებლობით, იმიტომ რომ სქესით თანამედროვე სლოგანია, ხომ? სქესით შესაძლებლობა არ განისაზღვრება და ყველაფერი ახალი კარგად დაიწყებული ძველია. უპირველეს ყოვლისა ეს ქრისტიანობამ და პავლე მოციქულმა წარმოაჩინა თანამედროვე სინამდვილეში და უფრო მეტიც, მიუხედავად იმისა, რომ საბერძნეთი და რომი იყო კულტურულად დაწინაურებული და მრავალი ესეთი ნოვაცია იყო ამ ერებში, ამ იმპერიებში. ქალისადმი დამოკიდებულება იყო ძალიან ისეთი არათანამედროვე, შეიძლება ითქვას, და იშვიათი იყო ზოგადად ქალი ფილოსოფოსი და მოგვიანო პერიოდში იყო ამ მისი მოღვაწეობა დაფიქსირებული, ოლიმპიადაში მონაწილეობას არიღებდნენ, არც სანახაობას არაჩვენებდნენ ქალებს, ამ სპორტულ სანახაობას გულისხმობ მე, და იყო მეორე პლანზე დაყენებული. მაგრამ სწორედ არიოპაგში, სწორედ ეფესოში და აი ამ რეგიონებში პავლე მოციქული ქადაგებს იმ სიტყვებს, რაც ჩვენ თქვით. ეს ეპისტოლეები მართალია კერძოობითი ხასიათის მქონე, ანუ ეფესოში, კორინთოში, რომში იგზავნება, მაგრამ საბოლოო ჯამში საყოველთაო მნიშვნელობას იძენს და ეს სიტყვები არა არის არც ჰურიაება, არც წარმართება, არც მამაკაცობა, არც დედაკაცობა, საყოველთაო მნიშვნელობის მქონეა და ყველა რეგიონს, ყველა ერს და ყველა ადამიანს მიემართება. ამიტომ წმინდა ნინოს ცხოვრებაში ეს აღსრულდა და წმინდა სიმონ კანანელის მოღვაწეობა და წმინდა ნინოს მოღვაწეობა, რომელიც საქართველოში გვირგვინდება და სრულდება, არის ასევე უნიკალური, იმიტომ რომ მოციქულები ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადაადგილდებოდნენ, ისევე როგორც ქრისტე მოციქულებიც მცირეოდენი დროით ყომდებოდნენ. აი მაგალითად 2-3 დღით ჩერდებიან, ჩვენ ვიცით, თუ კი რეგიონია, ხოლო თუ ქვეყანა დიდხანს აღარ ჩერდებიან. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ როგორც უკვე ვთქვით, ეს ორი მოციქულთა სწორი, წმინდა ნინო და მოციქული სიმონ კანანელი, აფხაზეთში და საქართველოში ასრულებს მოღვაწეობას. ანუ აფხაზეთში, ანუ საქართველოში სიმონ კანანელი, ხოლო ქართლში წმინდა ნინო. ძალიან დიდი მადლობა მამა იაკობ საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს ტელემოყურებელს შევახსენებ, რომ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის ღვთისმსახურების მღვდელი იაკობ მუჯირი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.